მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ტარო, წითელი და შავი ბრილიანტები და წრიული ტარო. ორი დღის ინფორმაცია. შაბათ კვირა, შაბათ კვირის ინფორმაცია. მოდით ნახოთ ჯერ წრიულ ტაროს, შემდეგ გითხოთ რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის, რა მოდის აი ამ დღეებში. უსწრაფესად რაც უნდა მოხდეს. რაც უნდა მოხდეს, აბა ვნახოთ შაბათ კვირის ინფორმაცია. მთელი კვირა ელოდებოდით ალბათ, ხო? შაბათ კვირის დადგომას ვიღაცას რაღაც აქვს ჩაფიქრებული, ვიღაცას ვიღაცასთან აქვს შეხვედრა, დაგეგმილი საუბრები და ასე შემდეგ. შეიძლება გასეირნებაც გაქვთ ჩაფიქრებული, ან თეატრში მიდიხართ, ან პიკნიკზე. ვნახოთ აბა როგორ ხედავს წრიული ტარო ამ ორ დღეს შაბათ კვირას. შევხედოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. თქვენ ბევრი ხართ, ეს არის საჯარო გაშლა. ნახოთ. თქვენ თვითონ მივხვდებით, ვიზედაც რეზონირდება. ორი დღის ინფორმაცია, შაბათ კვირა. წარსულში რჩება ყველანაირი თქვენი დარდი, წყალქვეშა დინებები, თქვენ გელოდებად წარმატება და ამისთვის იყავით მზად. თქვენი მონდომება და რწმენა, რატომ არის ამ ეტაპზე დაქვეითებული, ცოტა რაღაც ისე ნოსტალგიურ ხასიათზე ხართ, თითქოს იმედი გაქვთ დაკარგული, თითქოს ხელი გაქვთ ჩაქნეული მომავალზე, არავითარ შემთხვევაში ასეთი რამე არ გააკეთოთ. ეხლა თუ ესია, ნახეთ რა მოდის თქვენთვის. აი, მონეტების დედოფალი ამოვიდა. თქვენ გელოდებად წარმატება, არა მარტო კარიერული, არამედ პირად ურთიერთობაშიც. აბა შევხედოთ, რომელი მიმართულებით მოდის თქვენკენ ბედნიერება და წარმატება. ეს გამოჩნდება აი ამ ორ დღეში, შეიძლება. შეიძლება აი ამ შაბათ კვირასაც მოხდეს მინიშნება. აი ნახეთ, თქვენთვის ნახეთ რა მოდის. აი მარჯვენა მხარეს იყო გადახრილი. დიდი სიხარული, რაღაცა ახალი ამბის წამოწყება. და ეს თქვენზეა დამოკიდებული, თუ როგორ წამოიწყებთ, როგორი ენთუზიაზმით წამოიწყებთ, როგორი საფუძველიც ექნება, ისე გაგრძელდება, როგორი მუხტიც ექნება, ისე გაგრძელდება. ამიტომ ეს ძალიან უნდა გაითვალისწინოთ. თქვენი განწყობა, განწყობაზე დგას ჩვენი მომავალი, ნაბიჯები, განწყობაზე დგას ჩვენი ცხოვრება. აბა შევეკითხოთ ახლა კარიერაში როგორ ხედავს შაბათ კვირას, შაბათ კვირის გადასახედიდან როგორ ხედავთ თქვენს კარიერულ წარმატებას? კიდევ და კიდევ გეუნებით, ძალიან ნოსტალგიურად ხართ, რაღაცა მთავრდება კარიერაში საქმიანობის მიმართულებით და აქ არის გამოწვევა, რაღაცა პერიოდს გადიხართ. ფინანსებთან დაკავშირებით ვამბობ. არ არის ეს მსუბუქი პერიოდი, მაგრამ გადალახვადია. გადალახავთ ამ პერიოდს, იმიტომ რომ აი აქ ჩანს ექვსიანის ხმალი. აბა ვნახოთ დაროში რასაც ნიშნავს, ნახავთ, დაგუგლეთ თუ გნებავთ და ნახავთ. თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები აფრკოლებს ყველანაირი წარმატების შემოდინებას. კარიერაზე ვსაუბრობ. და ამიტომ არ გინდათ რა, მოდით აი ამ შაბათ კვირა დღეს, როცა აი ამ ინფორმაციას მიიღებთ, დაჯექით და იმუშავეთ საკუთარ თავზე, საკუთარი აზრების და საკუთარი ფიქრების გასუფთავებაზე. იმიტომ რომ თქვენს გონებაში ძალიან ბევრი უსარგებლო ფიქრი მოძრაობს. ცდუნებების დრო. ცდუნებების დრო, კი ბატონო, არის ცდუნებებიც და ეს ცდუნებები დაკავშირებულია ნახეთ რასთან. მე მგონი იყო ეს უკვე, ხო? იყო. წარსულში იყო ეს ყველაფერი. ცდუნებები და კოშკიც აგრეთვე რაღაცა დამთავრდა. კინეული დასასრულით. კი ბატონო, გასაგებია ეს თქვენი ვიღაცის ინფორმაცია მოდის ახლა, ვინც ყველაზე ახლოს არის ახლა აი აქ ტაროსთან, თავისი ფიქრებით, თავისი აზრებით. თქვენი მდგომარეობა ჩანს, თუ როგორ გამოყვიდეთ ამ სიტუაციიდან, ჩანს რვიანის ხმლები და ნახეთ, ეს არის ერთგვარი განსაცდელი, ერთგვარი სამყაროს მიერი გაკვეთილი თქვენთვის და ყველაფერი კარგად იქნება. გაკვეთილი, განსაცდელი, ეს არის ჩვენთვის, ჩვენი სულიერი განვითარებისთვის. ცხოვრების ხაზი მიდის აი ეს ამპლიტუდას
sistemis mihedvit, ai ese. Avdivart, ciavdivart, tchoreba gibea, ambuben, ho, avdivart, ciav, sadacari, asasuli, care, ciasavartnic, ciasasuli, ciasavartnic, abavnahot, ratkmaunda, gasasuptavebeli, estveni sivce, da gelodebat, ai am gasuptavebis mere, ai am sevdisada, ai am ragaca, coșkis mere, ai ragac, sivce suptavebeli, ci tkveni. Da, șemnec, modis, ai setit ciscris varsclavi, romelicu, mianic neps imazirom, knucum zathart, ragacis misahebat, ragac argis as ainahet, da, modis idevat, ai usrapesat, modis tkvenken, ai es. Usrapesat, modis tsarmat eba, siharuli, da, tlianet martaut tkven am situațias. Ibatono, es race eheba, șabat kuris gada sahedidan, tkveni. Ariera, da, agretuie, upro ariera se zamovita informația. Modite hlașe vedit, hot hotel da șau briliant eps, romelic aris, asuhis kebelit, kvenz, romant eu, utier to bazen. Citel da șau briliant epi. Rogor hedau șabat kvira dres, kventan mi martevași, romant eu, utier to bazen, rogor hedau. Romantiul ურთიერთობას და შაბათკვირის გადასახედიდან მომავალში ვნახოთ რა მინიშნებები იქნება რა იწყება ვნახოთ რა მთავრდება თუნდაც შაბათკვირის რომანტიული ურთიერთობა აქ ჩანს საუბარი და ფიქრი იმ მესამე პიროვნებაზე რომელიც ასე ვთქვათ გამოჩნდა თქვენს ურთიერთობაში აბა ვნახოთ როგორ გაგრძელდება ეს სიტუაცია საუბრები მამაკაცის მხრიდან მის მეგობრებში Mistreși, seriozul ibicia, seriozul imamagacia, tavisi sakmeaks, deschotașoris, minda githratrom, es adamiani, ragacneret gulcik out tkven, da, șilba ikos, miskosno, is gatamashept, ai manipulația sahtensnake, manipulația sahtensnake, sas, ramnedat icisrom tkven, mismimat gaut kotsno, pepi, destrucțiul izala, manipulația tundac. Ai scăzut tkven, nu simbolurat v-am bob, simbolurat. Anu risit k-mami dat tkven, mismi mart k-znobebit, hart șe probili. Abam n-a putrahat s-nerat gulci ce-agi vardat. Modit ka, șe egit hat tkven stau s-ra k-znoba, es fizic urilt olva, tu si parulia. Ramdina ce egit zliat umisot c-hovreba, misgarișe c-hovreba, ho? Ai es pironeba čans na heta jase. Svate șoris, șe ileba es gașla ikos mama kacis tuisac. Mama gătisește-ți tkveni grznobebi ჩანს აქ. Შეიძლება თქვენ ხართ დამოკიდებული აი ამ გრძნობებზე. Თქვენთვის ერთი სული გაქვთ როდის ნახავთ მას. Ერთი სული. Აბა ვნახოთ შაბათკვირა დღე როგორი იქნება თქვენთვის, როგორ ჩაივლის აი ამ რომანტიული ურთიერთობისთვის. Შეხვედრა ჩანს. Შეხვედრა, ძალიან კარგი საუბარი. Თქვენ არ ამჟღავნებთ რაღაცნაირად, თითქოს Ai ცეთ თქვენს გრძნობებს, თუმცა დიდი სიტყვა გაქვთ მის მიმართ, დიდი ყურადღება. Ai ესეთი სიტუაცია, ჩანს ზოგადად შაბათკვირის განწყობა. Შაბათკვირის განწყობა, მაგრამ რა ვუყოთ მესამე პიროვნებას, რომელიც გამოჩნდა. Მესამე პიროვნება არის. Ეს ინფორმაცია არ გამორიცხავს მესამე პიროვნების არსებობას. Მესამე პიროვნება. Მესამე პიროვნების Darchenis, ასე ვთქვათ, კიდე დიდხანს დარჩენის პერსპექტივა ვნახოთ არა. არა, გამოჩნდება. Ეს არ ქვია, გასვლა ჩანს. Მესამე პიროვნების გასვლა ჩანს ამ სიტუაციიდან. Აქედან გამომდინარე შემიძლია ვთქვა, რომ თქვენ შორის ნუ რაღაცნაირად სერიოზული სიყვარულის ნაპერწკალია. Როცა სერიოზულია სიყვარული, იქ უკვე მესამე პიროვნება ვერაფერს ვეღარ გახდება. Ვერაფერს. Მესამე პიროვნება Dartși, emitoro, mesame pirone bazev sau probdida, am ovida utchenis hmlebi. Mesame pirone ba dartși, da, nu, tkveni, ertat okna chans, sasekvarulok za chans, tkveni seirno ba chans, tkveni romantiuli, urtiertobis gakcele ba chans. Shabat kviras racheheba, shabat kviras am sau probda, shabat kviris prognozi, tkveni ertat shehvedra, tkveni shehvedra. Șabat, pirasan, dagam, șirbit, tkveni, ocneba, tkveni, tkovna,
თქვენი თხოვნა, რომ ღმერთო შემახვედრე, ღმერთო ნაბიჯი გადმოდგას და ასე შემდეგ. Აბა ვნახოთ შაბათს, ფიქრობ რომ არაფერი, მაგრამ აბა კვირას ვნახოთ. Კვირას ეს ადამიანი რაღაც ფიქრებშია, მაგრამ ეს ფიქრები, აი ეს მისი საქმიანი ფიქრები არ გამორიცხავს იმას, რომ თქვენზედაც ფიქრობდეს. Შაბათ კვირა დღე, მე ვფიქრობ რომ დაეთმობა თქვენს ფიქრებს, თქვენს ოცნებას და თქვენს ასე ვთქვათ ვედრებას, რომ შეხვდეთ ამ პიროვნებას და გადმოდგას მაგ ნაბიჯი, თავისი ნაბიჯი და მისი ფიქრებიც, თქვენი ფიქრები სხვათაშორის აღწევს ამ პიროვნებამდე მენტალურ დონეზე. Რამდენადაც ჩვენ ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვართ გაერთიანებული, თქვენი ფიქრები აღწევს ამ პიროვნებამდე. Ეს პიროვნება რაღაც საქმიანი კაცი ჩანს, საქმიანი და თქვენც გამოჩნდით აქ, თქვენც გამოჩნდით სერიოზული კალბატონი, ნახეთ, და ამოდის ოთხიანის თასები. დღეს და ხვალ არ ამგონია, დღეს და ხვალ უფრო იქნება თქვენი საუბრები, მაგრამ მომდევნო დღეებში იქნება თქვენი შეხვედრა. იცით რა, ეს ისეთი ურთიერთობა, რომ მე მგონი ოჯახებმაც იციან, ოჯახის წევრებმა. Ოჯახის წევრებმაც იციან და ხელს უწყობენ. Მეგობრულად არიან თქვენთან და თქვენ ხართ მიღებული მათ ოჯახში. შეხვედრა ჩანს, ორი ადამიანის შეხვედრა. საუბარი თქვენს ურთიერთობაზე. ნახეთ, ათიანის თასი ამოვიდა. ათიანის თასი ეს უკვე დაოჯახების კარტია, დაოჯახების ინფორმაციაა. Ანუ არ გამოვრიცხავ, არ გამოვრიცხავ, რომ ეს ურთიერთობა დაგვირგვინდეს დაოჯახებით, თქვენი დაქორწინებით. ის გადამრჩენია, რომ მოგილოცოთ ასეთი ინფორმაცია, გადაუღეთ ფოტო აი ამ კარტს, ამ არკანს, რომელიც შეიცავს ამ უნიკალურ ბედნიერ ინფორმაციას და ეს თქვენთვის იმუშაოს. ესე იგი, ვისაუბრეთ ორ დღეზე და ამ ორი დღის სამომავლო, ასე ვთქვათ, პროგნოზებზე, ორი დღის გადასახედიდან. Ну, რა ჩანს დღევანდელ დღეს, კვირა დღეს და ასე შემდეგ. Უკვე მინიშნებების სახით, როგორ განვითარდება მოვლენები. ვისაუბრეთ კარიერულ საქმიანობაზე, კარიერაზე და თქვენს პირად ურთიერთობაზე. Შვენიერი ინფორმაცია მოვიდა, მინდა გითხრათ, შვენიერი ინფორმაცია მინდა მოგილოცოთ და მეც მიხარია. Მეც მიხარია, თქვენ რო გიხარიათ, მეც მიხარია. თქვენთვის გაიშალა აი ეს ტარო, წითელი და შავი ბრილიანტები და გაიშალა წრიული ტარო. ასე თემაზე. Როგორ ხედავს ტარო შაბათკვირის პროგნოზს და შაბათკვირის და მეტი ინფორმაცია წამოვიდა. Კარგით შემოკარგებო, დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, პირდაპირი არა, საჯარო გაშლა, მოიწონეთ საჯარო გაშლა, ყოველი თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანი, პირველ რიგში თქვენთვის, რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს მეტი და მეტი დატვირთვით. Თქვენი თითოეული ლაიქი მნიშვნელოვანია ტაროსთვის, რომ უფრო ზუსტად იმუშაოს, ჩემთვის, რომ უფრო მეტი მოტივაცია მქონდეს, რომ ყოველ დღე ასე გაგიშალოთ ხოლმე ტარო სხვადასხვა თემებზე. Მომწერეთ თქვენი შეკითხვები, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ცოტა არ იყოს ხანდახან ვიბნევი, რაზე გავშალო ხოლმე ტარო. Მომწერეთ თქვენი შეკითხვები, რაზე ვისაუბროთ, რაზე გავშალო ტარო, რაზე ჩავწერო საჯარო გაშლა. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Telegram-ში, Skype-ში, რაც შეეხება Messenger-ს. Ვინც ჩემი წინა ვიდეოები ნახა, პატარა განცხადებაც გავაკეთე, რომ ჩემი ერთ-ერთი ძირითადი Facebook გვერდი, საიდანაც ესე იგი ვახდენდი Facebook-ის მეგობრებთან ონლაინ ჩარტვებს, საჯარო გაშლებს და ონლაინ ისეთ საუბრებს, ის გვერდი ხაკერებმა გამიტეხეს. 5000 კონტაქტიანი გვერდი მქონდა, ნუ აღარ მიგვირს, რომ ინადირეს ამ ჩემს გვერდზე, გამიტეხეს და გამინადგურეს, ასე ვთქვათ. Ну დავიბნევით, მაქვს კიდევ მეორე გვერდი, რომელიც მითითებულია უკვე ვიდეოს ქვემოთ და ერქმევა ტაროს გვერდი. ჩვეულებრივად Facebook.com დახრილი ხაზი
და ინგლისური ასოებით ტაროს გვერდი. Აი ამ გვერდზე გადმოდით ჩემო მეგობრებო, არ დავკარგოთ ერთმანეთი, მომყევით და ვიკონტაქტოთ იმ გვერდის მესენჯერიდან. Აი ამის თქმა მინდოდა. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი შაბათ კვირა ქონოდეთ. Momoval shekhvedramde.